კუთხების ცნობა არის ამ სავარჯიშოს საკითხი და გვაკითხებიან როგორი კუთხეო კუთხე A. კუთხების ცნობა არ ნიშნავს უბრალოდ კუთხეს რომ დავინახავთ და კინამდვილად კუთხეო ვთქვათ, უნდა ვთქვათ როგორი კუთხეა. გვაქვს სამი ვარიანტი: ბლაგვი, მახვილი და მართი. გავიხსენოთ ახლა რა არის ნიშნავს. მართი კუთხე ნიშნავს 90 გრადუსიან კუთხეს. ნუ ამათგან არც ერთი არ არის 90 გრადუსიანი. და ბლაგვი და მახვილი კუთხეები განიმარტება მართი კუთხის მიხედვით, ასე ვთქვათ. მახვილი კუთხე არის კუთხე, რომლის გრადუსული ზომა ნაკლებია მართი კუთხისაზე, ანუ 90 გრადუსზე ნაკლებია, ხოლო ბლაგვი საპირისპიროდ არის 90 გრადუსზე მეტი. თუ დაუკვირდებით ახლა 100, ანუ A კუთხეს, ეს ნამდვილად არის მახვილი კუთხე, იმიტომ რომ აშკარად მართ კუთხეზე უფრო პატარა კუთხეა. მართალია. შემდეგი, ხო, ეს საინტერესო. რომელი კუთხეებია მახვილი? და მოცემული გვაქვს რამდენი 4 ცალი კუთხე, 1 2 3 4. უფრო სწორედ 1 2 3 და 4. კარგი, მოვნიშნოთ ყველა კუთხე, რომელიც მახვილია. პირველი კუთხე არის საკმაოდ გაშლილი. ესე იგი ბლაგვი კუთხე უნდა იყოს, იმიტომ რომ აშკარად არის მართ კუთხეზე უფრო დიდი გრადუსული ზომის. მაგრამ სამაგიეროდ მეორე არის საკმაოდ დახურული. ანუ მართი კუთხე იქნებოდა აი სადღაც აი ესე ავიდოდა ზემოთ. და ამაზე აშკარად მოდი ესე ვიტყვი. მართი კუთხე იქნებოდა აი ასეთი. დაახლოებით აი ესეთი. მაგრამ გვაქვს ამაზე უფრო მცირე გრადუსული ზომა, ამიტომ მეორე ნამდვილად არის მახვილი. მესამე ზუსტად იგივე რაც პირველი და არის ბლაგვი. და მეოთხე არის ასევე მახვილი. როგორი კუთხეა A? ბლაგვი, მართი, მახვილი. ნუ, მართი არ არის. მართზე გაცილებით დიდი ჩანს, რაც ნიშნავს, რომ ის უნდა იყოს ბლაგვი. რომელი კუთხეა ბლაგვი? მონიშნეთ ყველა შესაძლო პასუხი. 4 კუთხე გვაქვს, ამათგან როგორც ხედავთ, 2 არის უფრო დიდი ვიდრე დანარჩენი 2. ნუ, ცხადია, ეს დიდები ერთმანეთის ტოლია, პატარები ერთმანეთის ტოლია. ამიტომ 2 იქნება მახვილი, 2 იქნება ბლაგვი. ბლაგვი როგორც გვახსოვს ისევ, ნიშნავს მართზე უფრო დიდ კუთხეს და ესენი, ანუ A და C აშკარად ბლაგვებია, ამიტომ მოვნიშნოთ A და მოვნიშნოთ C. როგორი კუთხეა A? ძალიან მარტივად ჩანს ყველგვარი ახსნის გარაშე, რომ A უნდა იყოს მახვილი კუთხე. აი ეს არის მართის კუთხესთან ძალიან ახლო, მაგრამ ოდნავ წაუბლაგვებს. ესეც მსგავსად, თითქოს მართია, მაგრამ არ ჩანს შეიძლება ბლაგვი იყოს. ეს ნამდვილად მართზე ნაკლებია.